მოგესალმებით, შემო მეგობრებო. დღეს უნდა მოვხსოვოთ აი ეს ქვედა კაბა. მრავალრიცხოვანი თხოვნის საფუძველზე გადავწყვიტე, რომ ქსოვის ვიდეო გაკვეთილი ჩამეწერა ამ ქვედა კაბის შესახებ. ქვედა კაბა, ეგრეთ წოდებული გლოში, მოქსოვილია აჟურული ორნამენტებით. სქემა შედგება 13 თვალისაგან და ყოველ 21 რიგზე მოვახდენთ თვლების მომატებას, რაც უზრუნველყოფს კლოშის ფორმის მიცემას. სანამ ქსოვის ვიდეო გაკვეთილს დავიწყებდეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და დალაიქეთ ვიდეო. ეს ერთგვარი სტიმული იქნება ჩემთვის, რომ გავაგრძელო ვიდეო გაკვეთილების ჩაწერა. საქსოვ ჩხირებზე ავგრიფოთ 38 თვალი. ალბათ ხვდებით, რომ მე ვგრძოვ ნიმუშს და არა მთლიანად ქვედა კაბას. მე ვგრძოვ ერთ დეტალს, რომლისგანაც შედგება ქვედა კაბა. ესე იგი, ამ ნიმუშში ნაჩვენები იქნება ორნამენტი და თვლების ჩამატების მეთოდი, რომელ რიგში უნდა ჩავამატოთ და როგორ და რანაირად. ქვედა კაბა იქსოვება ზემოდან და როგორც ფოტოზეა ნაჩვენები, მოქსოვილია ჯერ 20 სანტიმეტრი სიგრძის წაღმართვლებით და აი შემდეგ იწყება გლოში. ჩვენც რამდენიმე რიგი მოვგრძოვოთ ჯერ მარტო წაღმართვლებით. მოვგრძოვე რამდენიმე რიგი წაღმართვლებით. აი ასეთი წაღმართვლებით უნდა დაიწყოთ ქვედა კაბის მოქსოვა ზევიდან, წელიდან. შემდეგ ვიწყებთ, ესე იგი, ქსოვას პირველი რიგი. პირველი რიგი იქნება ასეთნაირად. 5 წაღმართვალი. 1, 2, 3, 4, 5. 1 უკუღმათვალი. შემდეგ 2 თვალი, 2 წაღმართვალი შევადრიალოთ და მოვქსოვოთ წინა კეთლიდან. ისე რომ მარცხნიდან მარჯვნივ იყოს გადახრილი თვლები. შემდეგ ნამატი. ისევ 2 წაღმართვალი. უკუღმათვალი. 5 წაღმართვალი. 1, 2, 3, 4, 5. შემდეგ მეორდება ისევ ორნამენტის თანმიმდევრობა. 1 უკუღმა. 2 წაღმა შემოვადრიალოთ. და ერთად მოვგრძოვოთ მარცხნიდან მარჯვნივ იყოს გადახრილი. შემდეგ ნამატი. 2 წაღმა ისევ. 1 უკუღმა. 5 წაღმა. 1, 2, 3, 4, 4 და 5. შემდეგ ისევ ორნამენტი. 1 უკუღმა. შევატრიალოთ წაღმები. ასე. ნამატი. 2 წაღმა. 1 უკუღმა და წაღმები. დავამთავროთ უკუღმა თვალით. უკუღმა მხრიდან ვგრძოვთ ყველა თვალს ისე, როგორც მოითხოვს. უკუღმას უკუღმად მოვგრძოვთ, წაღმას წაღმად. შევხვდებით მესამე რიგზე.
მესამე რიგი. ერთ ძაღლს ეს განაპირა თვალს გადავიტანთ. ხუთი ძაღლა. 1, 2, 3, 4, 5. ერთი უკუმა. ერთი უკუმა, ორი ძაღლა. ორი ძაღლა, ერთი ნამატი. ორი ძაღლა ერთად, ისე რომ მარჯვნიდან მარცხნივ იყოს გადახრილი. ერთი უკუღმა. ხუთი ძაღლა. ერთი უკუღმა. ორი ძაღლა. მეორდება ახლა ორნამენტი. ერთი ნამატი, ორი უკუღმა ერთად. ორი უკუღმა ერთად. ერთი უკუღმა. ორი უკუღმა მეთქი, ორი ძაღლა ერთად უკაცრავად. ერთი უკუღმა და ხუთი ძაღლა. მეორდება ორნამენტი ისევ. აი ეს ხუთი ძაღლა. შევხვდებით მეხუთე რიგზე და საერთოდ, ესე იგი, მეორდება აი ეს ქსოვა. პირველი, მესამე, პირველი, მესამე. აი ესე რიგ რიგობით. რამდენადაც მე ვქსოვ ნიმუშს, ამიტომ ნაქსოვის მასშტაბებიც შემცირებულია. ესე იგი, ქვედა კაბის შემთხვევაში თქვენ მოუმატებთ ყოველ 21 რიგში. ხოლო მე ახლა მოვუმატებ, ესე იგი, 10 რიგი მოვქსოვე. აი ახლა გაჩვენებთ, როგორ უნდა მოვუმატოთ, უფრო სწორად როგორ უნდა ჩავამატოთ თითო-თითო თვალი. ჩამატება უნდა მოხდეს აი ამეებში. აი აქ. გადავიტანთ პირველ თვალს. ვქსოვთ ხუთს წაღმა თვალს. ესე და აი აქ ხუთი ძაღლმა თვალი რომ მოვქსოვე, აი აქ ამოვწიოთ ეს თვალი და ჩამოვდოთ მარცხენა ჩხირზე. შემდეგ უკანა კედლიდან მოვქსოვთ ძაღლმა თვალს. აი ესე. შემდეგ უკუღმა თვალი და გავაგრძელოთ ასე ქსოვა. ისევ ამოვწიოთ თვალი, ჩამოვდოთ მარცხენა ჩხირზე და მოვქსოვოთ ძაღლმა თვალი. ისევ ამოვწიოთ ესე და მოვქსოვოთ ძაღლმა. და ასე რიგის ბოლომდე. რომ არ შეგვეშალოს, დავნიშნოთ ეს რიგი აი ამ მარკერით, სადაც მოხდა თვლების მომატება.
აი აქ დავამაგროთ. მე ამ ნიმუშში ყოველ მეათე რიგში მოვუმატებ თვალს, ხოლო თქვენ ქვედაკავის მოქსოვის დროს ყოველ 21 რიგზე მოუმატებთ თვლებს. შევხვდებით 10 რიგის მოქსოვის შემდეგ. აი ესე გამოიყურება ჩვენი ნიმუში. ქვედაკავის დეტალი. ესე იგი, ზევიდან ვიწყებთ. აი აქედან ვიწყებთ ქსოვას და მოვდივართ ქვევით. თვლები ემატება აი ამეებში. მე ვუმატებ ყოველ მეათე რიგში. თქვენ ქვედაკავის მოქსოვის დროს უნდა მიუმატოთ ყოველ 21 რიგზე. ახლა მე მოვქსოვე ისევ, კიდევ დავამატე 10 რიგი აი ამ ნიშნულიდან. და ისევ უნდა ჩავამატო თვლები. ამით აი აქ უნდა მოხდეს ჩამატება თვალის. ესე ძაღმა თვალის. მოვქსოვე ეს რიგიც, ჩავამატე თვლები. ეხლა ეს მარკერი შემიძლია ავხსნა აქედან და გადავიტანო ზევით. ისევ მოვქსოვ 10 რიგს. ესეც ასე, დავასრულე ნიმუშის მოქსოვა. ეს არის ერთი დეტალი იმ ქვედაკავის, რაც ვისი ანონსიც გავაკეთე. ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული კლიოში ქვედაკავის ერთი დეტალი. მე დავიწყე ქსოვა ზევიდან, მოვქსოვე რამდენიმე რიგი წაღმა, წაღმათვლებით და შემდეგ ჩავრთე ეს ორნამენტები. შემდეგ რაც შეეხება ახლა კლიოშს, როგორ გავაკეთე. ეს რა თქმა უნდა ვიდეოშიც არის აღწერილი, მაგრამ ზეპირათაც აგიხსნით. ესე იგი, ორ-ორი თვალი ჩავამატე, აი ორნამენტის მარცხნივ და მარჯვნივ. აი ამ ადგილებში ყოველი ორნამენტის ზოლები ხომ არის, ორნამენტის ზოლები. აი ყოველი ზოლის აქეთ და აქეთ ჩავამატე თვლები. ასეთი ჩამატებები გავიმეორე ყოველ მეათე რიგზე. ყოველ მეათე რიგზე და გამოვიდა აი ასე.
ზევით არის ვიწრო და ქვევით ფართოვდება. Მე გირჩევთ, რომ ქვედაკაბის მოქსოვის დროს ეს ჩამატება თვლების განახორციელოთ, დაუშვათ 21 რიგზე ან 31 რიგზე, ну იმის მიხედვით, თუ რამდენად კლიოში გინდათ, რომ გამოვიდეს ეს თქვენი ქვედაკაბა. Да, минда კიდევ გაჩვენოთ უკუღმა მხარე. Нахит როგორი გამოვიდა უკუღმა მხარე. Нахит რა სილამაზეა. Бер შეიძლება მოეწონოს ეს უკუღმა და უკუღმა მხედანაც ჩაიცვას. ძალიან ლამაზია. Ай. Хо, ვფიქრობ, რომ ეს ნაქსოვი სასურველია დასრულდეს ისეთი ისეთი უზორით, ისეთი ორნამენტით, რომელიც, ესე იგი, ვინც ქსოვა იცის, ალბათ ეცოდინება, რომ წაღმა ქსოვილი თვლებს, რომ ამოუხვევთ, რომ დავამთავრებთ ქსოვას, აი ესე იხვევა. Ალბათ გეცოდინებათ, ხო? იმისათვის, რომ არ დაიხვეს, აი ასე, ესე იგი, ბუკლეს ნაქსოვით მინდა დავამთავრო, რომ აი ასეთი დახვევა არ მოხდეს. Амас გავაკეთებ ეხლავე, გაჩვენებთ როგორ. Барем вамთავრებამ ნიმუშის ქსოვასაც, ანუ დასრულებას გაჩვენებთ, ესე იგი. ესე იგი, წაღმა უგუღმა. წაღმა უგუღმა. წაღმა აი ასე ვქსოვ რიგის ბოლომდე. მოვქსოვე ერთი რიგი, ერთი ერთზე, უკუღმა და წაღმა. შემდეგ შემოვატრიალებ. გადავიტან პირველ თვალს და სადაც უკუღმა თვალია, იქ მოვქსოვ წაღმას. სადაც წაღმა, იქ მოვქსოვ უკუღმას. სადაც უკუღმა, იქ მოვქსოვ წაღმას, სადაც წაღმა, იქ მოვქსოვ უკუღმას და ასე რიგის ბოლომდე. ეს ნიმუში მოვქსოვე სამი ზომა ჩხირებით და აი ესეთი სამწვერიანი ძაფით. ძაფი არის ზომიერად თხელი, ზომიერად წვრილი. და საერთოდ ქვედაკაბას თუ მოქსოვთ, უმჯობესია, რომ აი ასეთი წვრილი ჩხირებით მოქსოვოთ. უფრო დახვეწილი გამოვა. ხო გესმით? და ფოტოზედაც წვრილი ჩხირებით არის მოქსოვილი, როგორც ხედავთ. ქვედაკაბა. აი ეს ვქსოვ რიგის ბოლომდე. უკუღმას ვქსოვ უკუღმად, წაღმას უკუღმას ვქსოვ წაღმად, წაღმას ვქსოვ უკუღმად და გამოდის ბუკლე ნაქსოვი. ასეთი ბუკლე ნაქსოვით თუ დავამთავრებთ ჩვენ ქვედაკაბას და საერთოდ ნაქსოვს, ის აღარ დაიხვევა. ხო გესმით? აი ასეთნაირად ერთი 3-4 რიგი რომ მოქსოვოთ, საკმარისია. ნახეთ როგორ მოუხდა აი ეს დამამთავრებელი რამდენიმე რიგი ბუკლეს ნაქსოვით. შეგახსენებთ, რომ აი ეს მოვქსოვე ერთი ერთზე, წაღმა და უკუღმა თვლებით. შემდეგ ჭადრაკისებურად უკუღმაზე წაღმა მოვქსოვე, წაღმაზე უკუღმა და ასე შემდეგ. ასე მოვქსოვე ერთი 4 რიგი, 1 2 3 4 რიგი. ეხლა უკვე თვლები უნდა დავხურო. თვლების დახურვის დროს გაითვალისწინეთ, რომ ნაქსოვი არ მოუჭიროთ. იყოს თავისუფლად მოქსოვილი
აქაც ვკსოვთ ბუკლეს პრინციპით. და თან ვურავთლებს. უნდა იყოს თავისუფლად, არ იყოს მოჭერილი ნაქსოვი. ესეთი ნებისყოფით და მოთბინებით უნდა დახუროთ თვლები. არ იჩქაროთ. და ასე რიგის ბოლომდე. აი უკვე ვამთავრებ თვლების დახურვას. ესეც ასე. ესე იგი, ნახეთ როგორ დავხურეთ ვლები, აი ესე თავისუფლად ედავთ და როგორ მოუხდა ეს ნაქსოვი. არც აპრეხილია, არც დაგრეხილი. ძალიან მოუხდა ეს ბუკლეს ნაქსოვით დასრულება ამ ჩვენს ნიმუშს. ეს არის, შეგახსენებთ, იმ ქვედა კაბის ერთი დეტალი. ეგრეთ წოდებული კლიოში ქვედაკაბა. ვიდეოზე დართული სქემა გათვალისწინებულია ჩვეულებრივი ზომის ქვედაკაბისთვის. ასე რომ შემოკარგებო, თქვენი თხოვნა შესრულებულია. გამოიწერეთ ჩემი არხი და მილაიქეთ ვიდეო, შემიფასეთ და მიკომენტარეთ, მომწერეთ. მინდა გისურვოთ წარმატებები, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.